Merge bine, ai dobe. Trebuie să mintea mi s-a obrot. S-a scolo și pe sebe baze, musauleta și pe sebe sistem, azi de tade se reba. Cam s-a zurel și pe sebe, vințare ți se hafolum și reba, ar zis rare, se sa izare sa musaule trom, nici nepsu țere în home, hai mazere sau bare, da mi s-a obrot, imazer, o mamma hinge ma sistem, am înțeles că am obă și rugur, tam, cuidra, როგორ შვა ათასობით გარყვნილი თაობა და დაღუპა შეიძლება ითქვას სიღალბე შეუწოხელი და სიღალბის გავრცელებას მთელს ჩვენ ქვეყანაში. საერთოდ ორომტრიალი ხო ძახლავს ხოლმე შეფასებებს განსაკუთრებით სემესტრის ბოლოს და განსაკუთრებით წლის ბოლოს. საერთოდ რა ვითხათ ზოგი შესაბამისი შეფასება, მაგრამ ყოველთვის ფორმდება ხოლმე სურვილის შესაბამისი შეფასება და ის რომ ასეა წყალი არ გაუ ამას, თუმცა ამის მიუხედავად თქვენ ხშირად შეხვდებით ხოლმე უკმაყოფილო მოსწავლეებს, მათშობლებს. ზოგი ფიქრობს, რომ უკეთესი მსახურები და მასწავლებელმა დააკლო, ზოგი ფიქრობს, რომ მართალია სამართლიანად შეფასდა, მაგრამ ნიშნები უპუსტებოდა და ხომ შეიძლებოდა რომ პედაგოგს ეს გაეთვალისწინებინა და ასე შემდეგ. ნუ ეს ცნობილი ნარატივები არის და ალბათ ბევრმა ვიცით, რომ გარშემო ეს რაღაცები ხდება. არადა როგორც წესი პედაგოგთა უმრავლესობა 50% მაინც ამის გათვალისწინებაშია და მცირე თუ მიიკუჭრებს ამის გათვალისწინებაში. ჩასაფრებული, გაბოროტებული, ანგაჟირებული მასწავლებელი თუ გააფუჭებს ზოგადად ნიშანს, გააფუჭებს ვიცი დასკვია ალბათ, აი დაუშვათ ამს ეს გამომყვამ საგანში ისხვებოდა, მაგითე გამიფუჭა და ასე შემდეგ, რაც უკვე ძალიან მილაპარაკეთ ორი მომენტესად არაობიექტურ არა არგუმენტირებულ შესაძლებლობებს უწერთ ყველანი, ეს საერთოდ ასეა, ეხა ობიექტურად ვაფასებ ჩვენ ეს ცოტა შორსვარდა ამისგან. არსებობს ასეთი დაუწერებელი ტრადიციული კანონი და მოქმედებს დღემდე წლების განმავლობაში, რომ დამრიგებლის, მშობლის, ახლობლის, თანამდებობის პირის, ყავიჩხიკვის, მამიდის, ეს ცნობილი კანონათქმია ფაქტორებისადმი, ყურადღების მიქცევა არის მნიშვნელოვანი და ეს არის დაუწერებელი კანონი, როგორც უკვე ვთქვი. შემდეგ ხშირ შემთხვევაში მოსწავლეები თვითონაც იჯერებენ, რომ მართლაც არიან ათოსნები, ადრე ხუთოსნები ერქვათ ამათ, რომ საუკეთესოთა რიგებს განეკუთვნებიან, რომ ოქროს მედალოსნის ღირსეული ტიტული აქვთ და ბევრმა მიიღო ისი თქვენ ამ უკანასკნელ წლებში ეს რეანიმირებული ოქროს მედალი, რომელზეც კიდე ცოტა შევეხევით მერე ცოტა ქვემოთ ამას, რომ მაღალ დონეზე იციან ყველასაგანი, მე ამას იჯერენ მშობლებიც, ახლობლებიც, ნათესავებიც და ასე შემდეგ. მასწავლებელს სამწუხაროდ ამ დათო სამსახურს ბოლოს აღარავინ აღარ უმატლის. არ უმატლის, რაშიც ამ გენიოსების თვით დაჯერებულობა წარმოშვა, აი ამაში არ უმადლიან ხოლმე მას ხშირად. ნუ ხლა რა ვურ ამბობენ, ჩვენი ესე ვთქვათ, ჩვენი წინსვლა არის ჩვენი პირადი ნიჭიერების შედეგიო და სჯერათ ეს და სწავლები რომ არიან ეს სჯერათ და აჯერებენ სხვებსაც რომ სწავლები არიან მთელ საზოგადოებო, მთელ საზოგადოებაში ყავს მე ხოლმე ესეთი სიტუაცია. მარტო ჩხალები წარჩინებულების ნარცისიზმთან რომ ქონდეს საქმე კიდე არაფერი. მთელი წლები რომ არაფერი უკეთებიათ, ესეთი ტერმინები ხშირად არის სკოლაში და კლასიდან კლასში რომ გადაგქონდათ, მე ცნობილ ტერმინებს ხმარობ, ისინი თვითდაჯერებულები არიან, განსწავლულები ხდებიან და სკოლის დამთავრებისას საკუთარ თვით დამსახურებად აღიქვამენ ხოლმე. თანამედროვე გამოცდების უნიკალური სისტემა ხომ ამ თავდაჯერებულობას ხომ კიდევ უფრო დამყარებს. ანუ ხა თავის დროზე ეს გამოცდები როდესაც შემოიღეს პირველ ეტაპზე მან რაღაც გარკვეული რა თქმა უნდა მეტად სერიოზული გარდახა მოახდინა, მაგრამ ეხლა სხვა სიტუაცია შეიქმნა. კონიუნქტურნა საგამოცდო ეპოპია შეიძლება თავიდან გაამართლა საერთოდ, მაგრამ მერე შეიქმნა რეალობა, სადაც თითქმის ყველას შეუძლია მინიმალური ზღვარი გადალახოს და ყველასაგანში, თითქმის ყველასაგანში. და ნუ მაქსიმალური ეკონომიკის მოპოვება თითქმის არ არის, მაგრამ
ხო და მასიურად ეხლა ვერ ჩაჭრიან ისეთ გვარი ალბათ ალგორითმული ტექნიკა არის აბიტურიენტებს მოსწავლეებს იმიტომ რომ ესენი არიან უნივერსიტეტების ფულის მომტანი ვინ შეავსებს მე ამ უნივერსიტეტებს თუ ჩაჭრეს და ზღვარი აიწევს და ვერ გადალახე ზღვარი და თუ სასწავლებლები არ შეივსებიან რა თქმა უნდა ფუსხოდან ვერ იშოვიან ეს ხო ბიზნესი არის ჩვენი გაგებით დღევანდელი გაგებით და მაგრამ ის ვინც ზღვარს მაქსიმალურს ვერ აბარებს ხო აკაც მოიწევნა გამოსავალი ჯოღი ხდება მასწავლებელზე როგორც ყოველთვის და თქვათ მოსწავლემ ეს ზღვარი კი გადალახა მაგრამ უმრავლესობა ხომ ვერ აღწევს მაქსიმალურ შედეგებამდე და აი ამ შემთხვევაში ეს ბრალდება მასწავლებელს და აბა ახლა ესეთი ცნობილი მულტფილმი მახსენდება და ცნობილი იგავი კატასთან ლომთან დაკავშირებით ხო იმიტომ რომ ის დაბრალდება აბა ახლა სახელმწიფო ხომ არ დაიბრალებს ამ შედეგს რომელზეც მივიდა ესე იგი იმიტომ ვერ მიიღო მაღალი ქულები მაგრამ როგორც თქვი თუ წარმატებას მიაღწია პედაგოგი არაფერ შუაში არ არის ეს არ არის პედაგოგის დამსახურება ასეთი არის სახელმწიფოებრივი ხედვა და შესაბამისად იმუთმის არ იყოს თუ მოსწავლე მაჯობა დასჯიან მასწავლებელს და თუ მასწავლებელ მაჯობა მაინც მასწავლებელს დაჯის აბა სახელმწიფო ხوار და ისჯის თავის თავს ამ შემთხვევაში ამ ყველაფერთან ერთად კვლავ არის დაუმთავრებელი ციფრომანია, არის ისე ქაღალდოკრატია და ქაღალდომანია. კომპიუტერმა ეპოქამაც ვერ შეცვალა ეს ქაღალდების გამოყენება და დოკუმენტების უკვალური სიზუსტის წარმოება, რასაც უფრო მეტი ყურადღება ექცევა, წესებს უფრო მეტი ყურადღება ექცევა. ბიუროკრატიზმი ისე უსასრულო ტრადიციად არის გადაქცეული. მართალი ჟურნალი ამოვარდა ეხა ჩვენში თავარ არსებობს ელექტრონული ჟურნალი არის მაგრამ სკოლების გამართული მუშაობა სწავლის დონე ხარისხი იზომება ეს სკრუპულოზურად შესრულებული წარმოებული დოკუმენტებით როგორც ელექტრონული ისე არაელექტრონული და იქ თუ ყველაფერი მოწესრიგებული იქ თუ შეცდომა არის დაშვებული იქ თუ რაღაც გამართულია და ოპერატიულად შედის ეს მონაცემები ასე სკოლა მუშაობს გამართულად ეს ყველაფერთო საკმაროდ და წეღარო ვთქვით მედლის რეანიმაცია რო არ მომختارიყო ბოლო წლებში უკანასკნელ წლებში მედის გარჩევა მორჩევა კვლევა ანალიზი ვის ეკუთვნის ეგაცდებული ოქროს მედალი ვის გაუფუშდა ნიშნები ვის არ გაუფუშდა ნიშნები რომ რამდენიმე კლასში უნდა კონდეს მას მაგარი ნიშნები მიღებული და მთელი ამბები და დავიდა რა არის ხომ მოსენ დაკავშირებს საერთოდ გას ბატალიები და ალბათ სხვადასხვა ეგოქროც ისეთივე ხალასი ოქრო როგორც მისი ფლობელის ცოდნა ძალიან ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა გულისხმობ რომ ყველას ეს არ ეხება ხმერთან დაგიყაროს ყველა ეხება და შიში იმისა რომ ამ ფაციფოსში ზედმეტი მოსწავლე არ გაიპაროთ შეცდომით არ მისცენ ეს დიპლომი თუ რა ქვია მაგას ოქროს მედლები თუ ციფრომანიაში სკოლა შეცდომას დაუშვეს თუ არა თუ ესე ვთქვათ რაც ჩვენ თვით არ იქნეს გამართული და გარკვეული შეცდომები იქნა თუნდაც ამ ელექტრონულ მონაცემებში შეტანილი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დასჯა გარანტირებულია იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამას ისე ვთქვათ გამადიდებელი შიში დუყურებენ ხოლმე და ეს რა თქმა უნდა ესეც მასწავლებელზე გადაწყდება იმიტომ რომ მასწავლებელი მიიღებს საყვედურს რომ მან დაუშვა სადღაც შეცდომა და მას ეკუთვნის ეს დისციპლინური სახდელი და ასეთ წარმოებული ბუკვალურობაში შეიძლება ითქვას პატარიც კი არა ყოს ჩვენ ამ გარეგნულ ეფექტში და გარემო მხარეში და ყველაფერს შედეგია სწორედ სიყალმის ოდისია სკოლის მერეც რომ გრძელდება არც დამთავრდება არ ვიფიქროს რომ მასწავლებელიან ჩვენი თავი გვებრალება მაინც და მაინც პირიქით შეიძლება გვებრალება კი არა არც კი არც შეიძლება ხშირ შემთხვევაში შეესაბრალებელი იმიტომ რომ ჩვენ ლომის წილი მიგვიძღვის ხშირ შემთხვევაში ათასობით ადამიანის გარეგნულებაში რაფათოს ეს ლაპარაკობ მე ხამ თენ თამაში სწორედ აი ამ წიაღიდან მრავალი წელია ხარობს და ჯეჯილობს გახრწნილი ბიუროკრატია და საბოლოოდ ყველაფერი ბუმერანგებით უბრუნდება შემდგომ ქვეყანას და მათ შორის პედაგოგსაც. მაგრამ მარტო მასწავლებლების ხელი რომ ერიოს ამ ფსევდო განათლების მიცემაში კიდევ არაუშავდა, ნუ როგორ არაუშავდა, მაგრამ კიდევ რაღაცა
არ აუშავდა, თითქოს რაღაც იმედი დარჩებოდა. მაგრამ სიყალბე ცოდვისია, მერეც გრძელდება და მერე გრძელდება თუ გრძელდება, იმიტომ რომ უკვე სისხლში და ძვალში არის გამჯდარი ეს სიყალბე, ეს დარდება ეს ერთ-ერთი ნაწარმოები მოხსენდება სწორედ ამასთან დაკავშირებით, რაც მერე ხდება. მოკლედ, საგამოცდო სისტემა ახლებურად მერგუ ამაზე. თითქოს ტექნიკურად გამართულია, კანონით ვერ შეიძლება შედავები, მაგრამ აბსოლუტურ განათლებაზე მოედ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, თითქოს ყველა ხდება სტუდენტი, ესე იგი ისინიც მთელი წლები ზეგავ ტერმინი ვიხმარეს, ცნობილი ფრაზა, რომ მთელი წელი არაფერი უკეთებია სკოლაში, ისიც ხდება სტუდენტი. მედალოსანიც, რომელიც ჭეშმარიტია თუ ფსევდომედალოსანია, ისიც ხდება. აღარ აქვს მნიშვნელობა სადი სტუდენტებ, აღარ აქვს მნიშვნელობა, ნაკლებად მნიშვნელობა, უმეტეს აღიარებულია, აკრედიტირებულია. მთავარია, რომ უნივერსიტეტი იყოს სახელმწიფოსგან აღიარებული შესაბამისი ინსტრუმენტები და თუნდაც დაბაზანაში იყოს გახსნილი. მას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. და ეს აღიარებები როგორ დაურიგდეს, უკვე სხვა თემა არის. მოკლედ, მე წინსვლა ხდება უკვე უნივერსიტეტში და ახლა იქაც გრძელდება იგივე ცნობილი მეთოდები, იგივენაირი ბრწყალებში ობიექტური შეფასებები, რაც სკოლაში არის. და ყველაზე უსაქმო სტუდენტსაც კი ვერელევია, იმიტომ რომ ამით ფული შემოაგდება უმაღლეს სასწავლო დაწესებულების. სტუდენტის გაშვება ნიშნავს, რომ მან ფული უნდა დაკარგოს. ამიტომ ყველანაირებს სპეციალობას უნივერსიტეტში მე უკვე ხდება კიდევ დამატებით მოვლენები, თუბიძები, მამიტები, დეიდები არიან ზემოთ. თვით დაჯერებული სწავლების დასაქმებას წინ აღარაფერი აღარ დაუდგება. ну, რა თქმა უნდა, იმის მიუხედავად, იმ სპეციალისტ თავში უყრია თუ არ უყრია რამე, ამას სხვადასხვა არავინ არ აქცევს. უპატრონოდ დარჩენილ თვით დაჯერებულებს კი სამწუხარო წარერი რეალობასთან უწევთ შეჯახება და როგორც იქნა რწმუნდებიან, რა ტყუილად ეგონათ რომ ისინი სწავლულები იყვნენ, სწავლულები ვართო და ან ამაზე, ან ამ ცხოვრების უსამართლობას აბრალებენ ხშირ შემთხვევაში, ამ ცხოვრების გინებას მოყვებიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში და რჩებიან თამაშგარეთ მდგომარეობაში. პრინციპში თავი და თავი ამ ისტორიული წაბილწული და გახრწნილი სისტემის მიზეზშედეგობრივი კვეთის წერტილი არის ნიჭიერებაზე დასმული. ვიჩაგრება და გაურანდავი რჩება ამ ქვეყნიდან გაედინება ნიჭის რესურსი, ადამიანები, რომელთაც შეეძლოთ სასწაულები მოეხდინათ როგორც პირადი შესაძლებლობები ცხოვრებაში, ესენი გადიან ჩვენი ქვეყნიდან, რომელიც შესაძლოა ახალი განმანათლებლები, ახალი რეფორმატორები, ახალი და ღირსეული პოლიტიკური რეალიზატორები ყოფილიყვნენ, ისინი გადიან ჩვენი ქვეყნიდან, მაგრამ სწავლა განვითარების არც ერთ საფეხურზე აბა პაროლინაც საურკლამი არ აღმოჩნდათ ამ ადამიანებს, ან აღმოჩნდათ, მაგრამ მათ სინდისიდან გამომდინარე ტრამპლინად გამოყენება სინდის ღირსებას ვერ შეუსამამს და ესეთ ადამიანებს რჩებიან თამაშგარე მდგომარეობაში შემთხვევაში და საბოლოოდ ქვეყანას თამაშგარე რჩება. სად დანარჩენი მსოფლიო სიტუაციაში და სად ჩვენი ქვეყანა და კიდევ უფრო დიდხანს იქნება ასეთი რეალობა, სანამ არ მიეცემა ნიჭსა გზა ფართო და თაყვანისცემა ღირსებას. და ამ ყველაფერში მთავარი დამნაშავე არის ერთ-ერთი სერიოზული წვლილის შემტანი ამ სიყალბის შექმნაში, შეფასების სისტემა. ამიტომ არის გამოსავალი, რომ სკოლებში ესეთი შეფასების სისტემა გაუქმდეს, განსაზღვრული შეფასება გაუქმდეს და ეს ძალიან ბევრ გადატრიალებას მოახდენს უკეთესობისკენ. მადლობა, მეგობრებო.